А амитом არის ხალხთან გაქვთ პრეტენზია ბატონო ირაკლი? Არა, მე ხალხთან რატომ? თქვენ ბრძანებთ რომ უნდა გამოსულიყო მეტი ადამიანი იმისთვის რომ დაგეწყვეტინებინა. Არა, მე ხალხთან კი არა მაქვს პრეტენზია. Მე პრეტენზია პირველ რიგში მაქვს იმ ადამიანებთან, შეიძლება ესენი იყვნენ მერაბიშვილის აგენტურა, ეს შეიძლება იყვნენ ასევე სამწუხაროდ გაგული რომ მერაბიშვილის აგენტურა შეიძლება ემუშავა. სამწუხაროდ ზოგიერთი ადამიანები რომლებიც არასწორ ინტერპრეტაციას აკეთებდნენ, შეიძლება ეს იყოს ზოგიერთი ტელევიზიის ჟურნალისტები, ზოგიერთი არ ვიცი, მე თქვენზე არ ვლაპარაკობ, რომლებიც აგორებენ რომ ვითომ რაღაცა აი ისე არ გამოვიდა, რა ჩაიშებ, კრება შედგა. Ჩვენ არ ვაპირებთ გაჩერებას, მე მაშინაც სად უნდა წავიდეს ეს ხალხი ბატონო ირაკლი, ვინც ჩვენ არ ვაპირებთ გაჩერებას, პროცესი არის დაწყებული. Მე მინდა კიდევ ერთხელ ვთქვა, ყოველ დღე პროცესი არის და ამხელა რაოდენობის ხალხი არ ახსოვს ჩვენ მოსახლეობას წელიწად ნახევრის განმავლობაში. უმნიშვნელოვანესი კრება შედგა. კი ბატონო, გეტყვით, ეს ხალხი სად უნდა წავიდეს? გამოცხადებული. Ჩვენ არ ვაპირებთ გაჩერებას. ხვალ 2 საათზე ველოდებით თელ ქალაქს. ასევე ჩატარდება ძალიან სერიოზული ესე ვთქვა რეგიონებიდან ჩამოსული ადამიანები ვაპირებთ რეგიონებში მუშაობ რეგიონებიდან ჩამოსული ადამიანები ვინც არიან გარკვეული კონტინგენტი დარჩენილი რა თქმა უნდა ამ ადამიანებს რა თქმა უნდა ესე იგი ჩვენ ჯერ ერთი თქვენ რა გონეთოს სახში მივდივართ ჩვენს ახლა აქედან მივდივართ რა თქმა უნდა აქედან მე მივდივართ პარლამენტის შენობასთან ჩვენი ამ ადამიანებისთვის თან ერთად ვიქნებით და ამ ადამიანებსაც მივხედავთ და თავისთავად ხადია და ვისაც ახლა ანუ ისინი თბილისში რჩებიან ვისაც წასვლა მოუნდება რა თქმა უნდა ის წავა დაბრუნდება ესე ვთქვათ თავის რაიონში თავის ქალაქში მაგრამ მე ფიქრობ რომ დადგება ახლა ის კრიტიკული მომენტი ოღონდ ამას როგორც ჩანს გარკვეული სამუშაოს ასევე კვლავ ჩატარება დაჭირდება ის კრიტიკული მომენტი, როდესაც პროცესი ისევ მიაღწევს რაღაც პიკს და ჩვენ ისევ რეგიონებიდან და უკვე თბილისიდან დაგჭირდება ძალიან სერიოზული მობილიზაცია ჩვენი მოსახლეობა. რავადებში უნდა მოხდეს ეს ბატონო ირაკლი თქვენი გეგმა? მე ვფიქრობ, იცით რა არის, ყველაფერი არის დამოკიდებული მუშაობაზე, ყველაფერი არის დამოკიდებული ასევე ჩვენი ხალხის მზადყოფნაზე და ნებაზე. დღეს არ გამოჩნდა რომ ხალხი მზად არის? დღეს გამოჩნდა იმ ხალხის მზადყოფნა, რომელიც მოვიდა. და რომლებიც არ მოვიდნენ, იგი მათ შორის ჩვენი დედაქალაქი. 25 ნოემბერი იყო, არა, ეს ყველას ნებასურული. 25 ნოემბერი მიუხედავად უმძიმესი საინფორმაციო ბლოკადისა, მე მგონი ყველა მიცოდა. მათ შორის თბილისში, რეგიონიდან ჩამოსვლა თუ კიდევ არის პრობლემასთან დაკავშირებული ტრანსპორტირების და მაინც ბევრი ჩამოვიდა. თბილისიდან თბილისელების მოსვლა პრობლემა არ უნდა ყოფილიყო. კარგი, დაახლოებით რა ვადაზე ჩავა? მე გულისხმობ, მე პრეტენზია. დაახლოებით რა, ანუ მაქსიმალური ვადა რა შეიძლება იყოს თქვენ თქვენ. პრეტენზია არ მაქვს ხალხთან. თუმცა უკეთესი იქნებოდა სახში ჯდომის მაგივრად და მე კრიტიკის მაგივრად, რომ რატო აი რა როგორ მეგუებით ამ მოსულიყო ყველა. და ასეთ შემთხვევაში ჩვენ რა მოხდებოდა ასეთ შემთხვევაში? არა, ასეთ შემთხვევაში რა თქმა უნდა, კრიტიკული მასის შემთხვევაში ჩვენ გადავიდოდით ძალიან სერიოზულ მოქმედებებზე და რა მოქმედებებზე გადავიდოდით? ამის რა თქმა უნდა, ამაზე ირაკლი ხალხს რა მოქმედებებზე აკეთებს გადასვლას მოვიდეს ეს კრიტიკული მასა. ის რა არის? ყველაფერი არის აპრობირებული, ყველაფერი ეს არის გამოცდილი მეთოდები, რა თქმა უნდა. მე წინასწარ არ ვაპირებ, ეს არის შეთანხმებული, ამაზე გვაქვს ნაფიქრი. და თავისთავად ხადია როცა საჭირო გახდება ამას ჩვენ ყველაფერს ჩვენ ხალხთან ერთად მოვილაპარაკებთ. თქვენი საბოლოო მიზანი არის ხელისუფლების გადადგომა, ასეა? შეცვლა, დიო. რა ხდება ასეთ შემთხვევაში? ანუ გადადგნენ პირველი პირები, თქვა თქვენი პროგრამა მაქსიმუმ. კრება არის დიდი ძალა. მე მგონი დღეს დაინახა ეს ყველა. რაც უნდა ილაპარაკონ და თქვა გვაკრიტიკონ და ესე იგი ააგორონ ჩვენს. კიდევ თქვა მიაღწიეთ სწორედ ამას. სერიოზული. რა ხდება ასეთ შემთხვევაში? გადადგნენ პირველი პირები. რას აკეთებს კრება? მეკითხვით, რა კრება არ არის არც პარტია. მე ეუბნებით, ესე იგი ირაკლი ბათიაშვილი ამ შემთხვევაში გამოხატავს კრების პოზიციას მთლიანად. მე ამ შემთხვევაში ვარ კრებაში, არა როგორც პოლიტიკოსი, არა როგორც მოხალხე. ეს ცნობილია. ხო? ჩვენ არ ვართ არც პარტია, არც ორგანიზაცია. რომ მე კრებამ რაღაც თქვა განსაზღვრა ესეთი ხელისუფლება. ვინ ატარებს მარტივად არჩევნებს? არჩევნებს კრების მიზანი არის რომ ჩატარდეს საქართველოში ერთხელ და ერთხელ მაინ ჩატარდეს თავისუფალი არჩევნები და თვითონ ჩვენმა ხალხმა გადაწყვიტოს როგორი პარლამენტი იქნება
Vini creva prezidenti. Ai creva. Vini unda ce? Trebuie să mizani. Aris acamde miuvanus. Am condiția. Da vine tare. Sarcevne psa mazi argi picriat. Centralul sarcevne comisia unde ce a taros. Am centralul ma sarcevne comisia mara. Am centralul. Rătchma unda. Aia se gîte, tu e namitom, cărgi ichne vodă, gasul vodă, trebuie să te aduci documente, să te aduci ce am făcut. Documente, scara, vad, nu era glid, de cum ai zis, armele. Ei, are documente, biari, hie, să ajungi, ce nu am bopt. Cărgi, ce nu am bopt, probrat, că m-au dat, ce nu am bopt, să ajungi, să dat gumas, da mi si condis. Mare, ce nu am bopt, probrat, că nu s-a arcevut, care mă une și ei s-au dus. Ma ce ori s-a arcevut, anum de blu. Am și ori. Imagram, vințul, vinat, arcevut. Igive, temi, bagram. Asuhizm, gebeli, pirebi. Ești politicul partidului, cu atât interesele lui Gorzet, gaz, tu vin. Ești tare. Ești tare. Ce vorbi, juridiul, Constituția, Savitri, Ratmond, Aset Centruași, Rudicat Slaparagi, Arcenips, Vinat Areps, Arcenips, Rudicat Areps, Parlament. De Parlament, Ava Segi, Hemzvaneli, Piri, Nișneau, Arcenips, SSC. Tu mi-ai spus, nu, ca pentru așa, umat, corum, bakra, da, trebuie să-l pierdem, da, gada. Irvel, bara. Acă, Segi, Esaris, cu esetii detalii, Rudesat, cu Irveli, Piri, Esaris, cu gada, dgeba, cu vicespeakeri, Asulem, Smismovol, Olșem, tu ești, Parlamentis prerogativa, Raneri Parlamentis, se mătre Arunea Icos, Parlamentis prerogativa, Constituțiura, Arceunebis. Danișuna de chat are bar, atâta mai unda. Anu mi. Da, rad ce e. A. Rodesat, ce mi va face? Mă gândesc că trebuie. Levan vă poate. Rez problema arisra. Arceunes, bakradze, iar atare pstaruia, se ghe. Tu at parlament și arsevul naționaluri, mozerovi sumrau. Rez arceunes pstar. Vedla pes, atare psi sistema, romli satavișeni, sagașvili, da, vanu mera bișuli. Da, rudesat ce mi va face? Ai am tower elemente, bis demontaș, cam e ghet. Arceunes bis da inișneba. Sarcevnul codexit sulebe bișeva, pentru că am zis dam cu etichneba halhi. Nu mă sați uars, lume sați uars, vere, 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 pe șem sulebe, lichneba, trevandeli, ratma unda, sacanul de blu organ, juridiul, constituțional. Ca să gebe, vișeas, cu at prezidentis mă valeu vas. Sertut, Constituția Taris Eserum, președintele Scadat Gumis, Șemtruvași, președintele Smoadi, președintele Smoadi, președintele Smoadi, președintele Smoadi, președintele Drez gamuit cu a garcoului eci obi, mișe sa heprom, mișe sa zlua, halhma sa halhok rebis parglepsi, politicosep sa artut un dublu bagamuit. Ese gîde vinul a câte de samganți xade băs mai de darbazi ar ceule ese gî romansat xma mistă dresic şecare bilma delegate bânda schemat de ar ceule are agma surbeli sabcuda cei magi urat vi am organul am adam iar magi urat pentru cei noi vinat seraga stăvici moșazrebeș politicoase biar ac își tear modi es să gîte miuând tot im orga im structură sumele sări dres ar ce im adam iar romansat Toba gama uchadis. Cargi, ca sa gebe, vad nu reple zalian mugle, tu șezleba, hual rahteba, mitingi șemdek. Hual rahteba, mitingi șemdek, cuen, minda gitatrom, ugoe, dres amaze, vila paraket, cuen, cuekneba zalian, dazabuli, se utcat, mușeobis, krapiki, esaris, se utcat, oveldriuri procesi, esikneba daumurcile blobis, aseve comitete bis șekunam, telric raiunepsi. Ești cineva telirigi acție, bim telirigi honizie. Ratcom, două hospere, ce se va șei cribeba, arceuri, darbazi, șei cribeba, armasul, sabciuri, armasul, sabciuri, darbazi, șei cribeba, ce în modi, amasat stavelul, drag. Ca să gândim, ești cineva, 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 Irueli, ai vilciet, ai amitom, hohede, drogor, tonsknia, ai, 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 ce? Aici, Ahmasul Ebeli, Sabcio, Ikna, Arceuli, Darbazda, Arts, Aravi, Arelu de Baro, Eshalhi, Sheikh Ribozda, Egeba, Eshalhi, Iset Gada Cvetilebas, Rebulovda, Iset Gada Cvetilebas, Gahmovanebas, Apirebs, Halhi, Struasheda, Sazuga, Bibi. Uite, ghișem de Khal Halhi, da, Ishleba, tu ar obrolt, Kianaram Pasuhet, tu gaktu se ti gegma. Khal Raikneba, Amas Khal Gavik. Gargit, madlut. Gargit.
ჩვენი სტუმარი იყო ირაკლი ბათიაშვილი, გადაცემაში რეკლამის დრო, რეკლამის შემდეგ უკვე ზვიადიძი გურთან ერთად დაუბრუნდებით ეთერში.